მოგესალმებით. Luca Kurtanidzis განცხადებას მინდა გამოვეხმაურო და ბოლოს მინდა მას მიმართო პირადად. Არ მაქვს ბევრი დრო, ამიტომ ვიტყვი ძალიან მოკლედ. Ეხლა ციტირებას რო შევეცადო Kurtanidzis სიტყვების, შეიძლება იმაზე ძაფრი იყოს, ვიდრე აქ შეიძლება მე აზრი გამოვთქვა, მაგრამ კულით კი ვარ ამ ადამიანს მოგეხსენება. Титуловани персона არის, ფიгура არის ნამდვილად ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში და სპორტის ისტორიაში. აქ უზარმაზარი დამსახურება არის, მსოფლიო ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი, რამდენი გზის არ ვიცი, კოცებმა დათვალა რომ უყარს მაგათ ასეთი титуловани ადამიანების გამოყენება და ნუ მოკლედ რო თქვა არ დაუშვეს ისე სათანადოდ არ მოექცნენ და თავი ჩათვალა გაგდებულად იმ სპორტული ღონისძიებიდან ფედერაციიდან. Da, cam o echmaură am asta, dar o postit, mi-arta hariba și usta, se șine, rada vașave, am bobs, se tiu. Me arviți. Me hovel twist, vihavi, apoliticul lui Adamiani, ca hovel twist, ucurebdi, mouleneps, ara politicul lui Cirilidan, tunca, beurs șeileba, conde, sami si motevi, curta, am zis, mi-ar tvaza, ai șen, coci, ari, havi, șen, asi, ari, havi, șen, me arama, cam surili. Mi era, mă gândeam, ora este salke individi, persoana, da, este ce-mi subiecturi azria. Tarato maruam, bama suicid, tarato maruam, că te bama suicid. Erti patara motivis gamu aruam, că te bama suicid. Luca Kurtanidze, ce-mi și covel tu, ce boda da, asocir de boda, goliatat. Covel tu, asocir de boda, ragaț, usamartul vastan, mirzul rain, da, ta, mindo, da, roa, mitiuri amirani ruaris, da? Covel tu, si, ho, ce-mi tu, ce-mi snobie reba și eset, vașcat, sa, timitoro. Mașini roța, șapte televizorul sucurebit, mașini roța, Sibneli se epoca idga, Sakartveloși, da, Arsaidan, Hma, Arsid, Zahili, Roigo, ho, aia am Adamianis, am Artla Patriotul, Martla Vașcațur, Șemartebas, Mokonda, Cventui Siharu, da, Rogorț, Cartuele Bistus, Mitove Buli, Sushi, Chapurthe Buli, Oela Plis, Uplebaț, Artmeuli, Adamiane Bistus, da, me Upleba Aramak. Ar გამოვიდი აქედან, იმიტომ ნებისმიერ დროს მას შეძლო როგორც სხვას ეთქვა უარი საქართველოს და ქართული ინტერესების დაცვას. Მე არ ვიცი მერე როგორი მაიკა გადაიცვა, რომელ პარტიულ იმას ემსახურა, იდეებს ემსახურა, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა აი ესეთ ფსკერზე მოგვერძე, რომელსაც მას ვერ უკეთებდა ვერავინ და რომლითაც, რომელი ილეთითაც მას საქართველოსთვის სახელი და ჯილდო და მედლები მოქონდა, სწორედ ის გააკეთა მასთან მიმართებაში ქართულმა ოცნებამ. Ეს შეიძლება ასეც ტიტულოვან და ძლიერ სპორტსმენს გაუკეთოს ორმა ასპექტ, ორი ასპექტით იყოს გამპირობებული მისი ესეთი მოგვერდი. ერთი როცა სიკვდილი და სიკვდილს უბრალოდ ვერ დაამარცხებ და ადრე თუ გვიან იქნება გაგიკეთებს ფანს და გადმოგიღებს კისრულით და დაგანარცხებს და მეორე ეს შეიძლება გაგიკეთოს შენმა ხელისუფლებამ, რომელმაც აიღო ვალდებულება პატივი მიაგოს საქართველოს მოქალაქეებს და შეინახოს ღირსება და ესე შეუძლია მას ჩაგაფურთხოს სულში. მე რა მინდა იცით რო თქვა, მე ხა შეიძლება ბევრამეში კონდეს ჩემი სუბიექტური შეხედულებები, მაგრამ როდესაც საქმე ეხება საქართველოს ღირსების დაცვას, ის დროშები აწეული მსოფლიო ასპარესზე, ის მედლები მოპოვებული საქართველოს სახელით, ჰაერიდან ხო არ მოსულა, მას ხო ყავდა ავტორი. თუ ის მედლები და ის დროშა აწეული ჩვენი ეროვნული ღირსება იყო და არის და რჩება ჩვენი ქვეყნის უახლოესი სპორტის ისტორიაში, ხო? Am ყველაფრის შემოქმედი ადამიანი, ხო არ შეიძლება იყოს განზოგადებული და განცალკავებული აი ამ ზოგად საკაცობრიო მოვლენიდან, რასაც ქვია ქვეყნისთვის სახელის მოტანა და მოპოვება, ხო? ეს ალბათ დამეთანხმებით, რომ არც ლუკა კურტანიძეა პირველი და ალბათ არც უკანასკნელი სამწუხაროდ, რომელიც ასეთ დაუფასებლობის სიტუაციაში ჩადგება, მაგრამ მე მაინც მიმაჩნია, რომ ეს ყველაფერი არის საქართველოში დაანგრეული საზოგადოებრივი ცნობიერების შედეგი. როდესაც საქართველოში ყველაფერი ყველგან არის პოლიტიზირებული, როდესაც ადამიანების გარჩევა ხდება იმითი, თუ მისი სიმპათია რომელი პოლიტიკური პარტიის საკუთრებაა, აი მაშინ ინგრევა საზოგადოება.
ხო შეიძლება ჩვენ გქონდეს ადამიანებს ჩვენი შეხედულებები, გინდა პოლიტიკური, გინდა საზოგადოებრივი და იმის მიმართ გქონდეს ჩვენ სიყვარული და დაფასება. საქართველოში ესეთი რაღაცები არ ხდება. წარმოუდგენელია, შენ უნდა იყო რომელიღაცა გუნდში, თუ გინდა რომ ქვეყანაში არსებული თამაშის რაღაც ლოგიკას დაემორჩილო. მე მიმაჩნია ეს ყველაზე დიდი პრობლემის წყაროთ, არა მარტო ლუკა კურდანიძისთვის, არამედ მთელი ჩვენი საზოგადოებისთვის. ახლა მე მინდა ორი სიტყვით მივმართო თვითონ ლუკა კურდანიძეს. ჩემო ლუკა, ძალიან რთული არის აქედან რამე გითხრა, იმიტომ რომ ეს შენი გადაწყვეტილებებია, ვის მხარეს იდექი, ვის მხარეს იდგებოდი, ან ინანებდი თუ არა ამას. მეც თავის დროზე მქონდა იმისი განცდა, რომ ქართული ოცნება ბევრ რაღაცას შეცვლიდა, მეც ვიბრძოდი მაგის გულისთვის. მე მიმაჩნია, რომ ნებისმიერი მედლის მოპოვება, ნებისმიერი დროშის აწევა, მით უმეტეს თუნდაც ეროვნული იყოს და სახელის შექმნა საქართველოს სახელმწიფოსთვის და ქართული ერისთვის და ქართული საზოგადოებისთვის, ეს რა თქმა უნდა რჩეულების ხვედრია, მაგრამ ჩვენ უბრალო ყოფაში, ჩვენს მძიმე პერიოდში, ჩვენ ქართველებს გვიწევს ბრძოლა ყოველ დღე და ეს ბრძოლა არანაირად არ არის იმაზე ნაკლები, რასაც ჩვენ მაგალითად ტატამზე იბრძოდი ჩვენი ქვეყნის სახელით. ქართველებს უწევს ბრძოლა გადარჩენისთვის, ქართველებს უწევს ბრძოლა არსებობისთვის, ქართველებს უწევს ბრძოლა სამართლიანობისთვის და ხანდახან ეს ბრძოლა იმაზეც მეტია, ვიდრე შენ შეიძლება ამას ტატამზე აკეთებდი. შეიძლება თითოეულ ჩვენთანგანს, თითოეულ ადამიანს, თითოეულ ქართველს იმხელა გოლიათის ძალა არ აქვს შემოძმაო როგორც ჩვენ, მაგრამ ის თავის გასაკეთებელს აკეთებდა თავის ტატამზე, თავის ფრონტის ხაზი აქვს ამას და ხშირ შემთხვევაში მთელი უბედურება რა არის იცით? ამ ბრძოლის მეორე მხარეს, მოწინააღმდეგე მხარეს ქართველი ერისა დგას არა მტერი, არამედ თვითონ ქართველი, რომელსაც აქვს სურვილი მეორე ქართველი მონობაში ჩააგდოს, დაამციროს, დააჩოქოს, გამოიყენოს და საბოლოო ჯამში მნიშვნელობა არა აქვს იმ ქართველის ტიტულს, დამსახურებას და გავლილცხოვრებას, ისე აკეთებს ამ ადამიანზე ზეწოლას და ექსპლუატაციას. მე მივიჩნევ, რომ შენი ეს გამოსვლა და შენი ეს საპროტესტო პოსტი, მე ასე დავარქმევ ამას საპროტესტო პოსტ, თუმცა შენ რაც გინდა ის უწოდე ამ სიტყვას, სხვანაირად ჩვენთვის მოქალაქეებისთვის ეს არ შეიძლება აღიქვას. ჩვენთვის ეს ყველაფერი იყო ცნობიერებაზე ზეწოლა. აი შენ თუნდაც რომ მიიჩნიო, ხვალდა თქვა იცით არა რა, რაღაცა გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, ჩვენ ამას ვერ მივიჩნევთ გაუგებრობათ, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც სოფლიო ჩემპიონს, ევროპის ჩემპიონს დამსახურებულ ადამიანს ხო აი ესე უპატივცემულოდ ექცევიან, სადაც შენ იძახი რომ რა არის ჩემი ბრალი, რა არის, რაში არის ჩემი დანაშაული, ხო ამბობ ასე, მე გაქცემ პასუხს შენ რაში არის შენი დანაშაული, ალბათ იმაში რომ არასწორი პოლიტიკური შეხედულების ადამიანი ხარ და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ ყველა მივხვდით იმას, რომ იმ ძალამ, რომლითაც ჩვენ შევცვალეთ ნაციონალური მოძრაობა, ჩვენ ორმაგად და სამაგად მოგვატყუა უკვე. არ ვიცი რატო, რისთვის, რისი გულისთვის შენ მხოლოდ და მხოლოდ ახლა თქვი ეს ყველაფერი, როდესაც პირადად შეგეხდნენ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ ყველაფერ კარგად, ყველაფერ ამას უყურებ და შენ ის კაცი არ ხარ, რომელიც თქვათ რაღაცაზე გაჩერდები და რაღაცაზე ხმას არ ამოიღებ რა. მე მიმაჩნია და მიმაჩნდა და ყოველთვის ვარ იმ განცდაში, რომ შენ ხარ აი მითიური გოლიათი, როგორც ჩვენ ლეგენდა გვაქვს ამირანზე. მე ყოველთვის ასე მინდა რომ იყო, ასე მინდა რომ დარჩე ჩემ ცნობიერებაში, იმიტომ ვერავინ ვერ მოერევა ვერასდროს. აი ჩვენში იმ ადამიანებში, ვინც იმ უბედურების წლებში შავთეთ ტელევიზორთან ვიძახით იმ მოტანილ სიხარულს, რასაც შენ ჩვენი ერისთვის აკეთებდი. ამიტომ გახსოვს ერთად არა რაღაცას შეგახსენებ რა, როდესაც ამირანი და ძმები მისი შევლიან გარდაცვლილი სახში და როდესაც ანდერძად დახვდებათ იქ სუბკალმა ეს გარდაცვლილის არჩევეძიები დეტალებს, წერილია რომ ისა ვინც ბაყბაყდებს და ამარცხებს ცოლი ჩემი, ცხენი ჩემი, ალალ მისია ესე და როდესაც ეს ძლიერი ძლევამოსილი ამირანი
ეუბნება ძმებს რა უნდაო მაგ ბაყვაყებლების დამარცხებასო რა ერთი გაულაწუნოთ გამოულაწუნოთ მოკლედ და წამოვიყვანოთ და ეს ქონება ჩვენ დავიტოვოთ და ამირანზე სუსტი მისი ძმები ბადრი უსუბი რას ეუბნება მე შენ ამას გაგახსენე ნუ ამირან ძმათამზესა ნურა გინდა ნურა ვისი გამოდი და გამოხურე ამაკაცის სახლი მისი თორე მტრები დაგძრახავე მკვდარი გაუკურდავთ სხვისი მე ბუდიშ ვიხდი შეიძლება ზუსტი ციტირება ვერ გავაკეთე მაგრამ იდეის აზრი ხომ მოვიტანე მსმენელამდე დღეს ქართველი ერი ჩვეულებრივ მკვდარია და ნებისმიერ არასწორი პოზიციის აღება ნებისმიერ არასწორ პოზიციაში დამდგომა ეს არის ქურდობა ქართული ერის უსუსურებით მე ვიტყოდი ას მე რა თქმა უნდა ამას როგორ ვიკადრებ შენ რამესთან მიმართებაში ქურდობა და ძარცვა დაგაბრალო ამ გნილ გოლიათ კაც მაგრამ ის რაც იკადრეს იმ ფედერაციიდან შენს მიმართ ეს იყო ქართული ერის გრძნობების ძარცვა და ასე ხდება არა მარტო შენ შემთხვევაში არამედ უამრავი ადამიანის შემთხვევაში რომელსაც ტიტული არ აქვს მაგრამ შეიძლება უმაზე მეტი დამსახურება აქვს ვიდრე შენ ხდება არიან ასეთი ადამიანები რომლებიც ზოგი ქუჩას გვის ზოგი უბრალოდ კარგშვილს დის ზოგი უბრალოდ არმიაში მსახურობს და არავინ არ იცნობს მის სახელს და გვარს მაგრამ იმის ღვაწლი სხვანაირად ითვლება ერის ჯანში შენი შეიძლება სხვანაირად ითვლებოდა ჩვენ შენ არავინ არ გედარებით მე მაგალითად ვარ შერყეული მე მткиვა და მე გისვამ შენ საჯაროდ ამ შეკითხვას აი ამ ტკივილის მერე რა ჩვენ განიცადე და ბუნებრივია ჩემთვის ეს ჩემთვისაც ტკივილია შენი ტკივილი შენ რომ ყოფილიყავი უბრალოდ ლუკა კურტანიძე ყველანაირი ტიტულის და სახელის გარეშე ენდომებოდი შენ ქართულ ოცნებას უბრალოდ როგორც მოქალაქე ლუკა კურტანიძე შენ ქართულ ოცნებას ასეთი სახით ასეთი დომენით შენ არ დაჭირდებოდი და როდესაც ძალას რომელსაც პრეტენზიები აქვს მართო სახელმწიფო როდესაც ძალას პრეტენზიები აქვს უხემზღვანელოს ქვეყნის განვითარებას აქ მხოლოდ ადამიანების გამოყენების სურვილი იმისთვის რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება მას არ შეიძლება კონდეს კეთილი მიზნები ჩემო ძმაო იმისთვის რომ საზოგადოებას და სახელმწიფოს ემსახუროს მე ამას გეუბნები სუფთა გულის ტკივილით იმიტომ რომ დღეს შენი ტკივილი ეს ჩემი ტკივილიც არის რა და მე ყოველთვის მიკვირდა აი შენ შეგეძლო უფრო მკვეთრი ყოფილიყავი შენ პოზიციებში მაგრამ რატომღაც ესეთი მკვეთრი ამათ მიმართ არიყავი მე მწკინს ასე როი მაგრამ მე უფლება არ მაქვს შენ ყველაფერი სხვანაირად გითხრა ამას მე რა თქმა უნდა არ ჩიშით არ ვაკეთებ და არც ვინმეს მიმართ თავდადრეკით დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემა მაქვს შენ შენი როგორც პერსონის და როგორც ადამიანის და კიდევ ერთხელ გიმეორებ ვავლა ვარ აპოლიტიკური ადამიანი და ადამიანებს პოლიტიკური შეხედულებების და გემოვნებების მიხედვით მე არ ვარჩევ და არ შემიძლია ეს გავაკეთო აა ვიცი ახლა დანარჩენი აგერ არის საზოგადოება და გადაწყვიტოს რა მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა თუნდაც მისი სპორტი აზის თუ არა დღეს სპორტულ ორგანიზაციებს თავზე პოლიტიკური პრარაბე ვიძმაო ასე გეტყვი და ჩვენი განუვითარებლობა თუნდაც სპორტის ცალკეულ სახეებში მე რა თქმა უნდა ხა ამას შენ კითხვის სახით არ გისვა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ეს ყველას გვეხება რა არის თუ არა ეს ჩვენი სამოქალაქოს პოზიციების არქონის უმრავლეს შემთხვევაში სამოქალაქო საზოგადოების ნგრევის კლასიკური მაგალითი და შედეგი. შო, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, ყოველას მოუწოდებ აბსოლუტურად, ვინც გამოვა აქ და ქილიქს დაიწყებს და იტყვის, რომ აუ ეს ის ყოფილი კოცია, ეს ის ასეთია, ეს რო იყო იქ მერე იქედან იმას რა საკეთებ და ასე. ყოველას აგვაქვს ადამიანებო, ჩვენი გამოცდის საშუალება. ყოველას აგვაქვს ჩვენი царсули преисториისი და მნიშვნელობა იმას კი არა აქვს ჩვენი რანი ვიყავით გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას არა აქვს რა რანი ვიქნებით და როგორ დავასრულებთ ჩვენს ყოფას საბოლოოდ ქრისტიანი კაცისთვის ყოველთვის აქვს იმას მნიშვნელობა როგორ მოიქცევა ახლა ყოფაში ან როგორი იქნება მომავალში თუ არა ცოდვები უცოდველი კაცი არ არის
და უცოდველი არ შეიძლება კაცი იყოს, მაგრამ არის ადამიანში რაღაცა, რაც რაღაცას ძლებს და ფარავს. ამიტომ როცა დადგებით და გააკრიტიკებთ ამ ადამიანს და ხელს გაიშვერთ მისკენ, ხო, ყოველთვის გახსოვდეთ სად, ვინ, როგორ და რონაირად იქნება ახლა ან მომავალში, ან თუნდაც ყველაზე მცირე როგორი იყო და რა დამსახურება აქვს მას. მე კიდევ ერთხელ გიცხადებ შენ სოლიდარობას და გულიმტკივა შენი დამცირებისთვის, შენი დამცირება მე მიმაჩნია მთელი ერის დამცირებად. გმადლობთ ყურადღებისთვის, გაიხარეთ.